Эдуард Чеварнадзе, განაცხადა ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ დღეს თქვენი პოლიტიკური არენაზე გამოჩენის დრო არ არის. Რას უპასუხებდით მას? Ну, რა ვიცი, ახლა სამწუხაროდ ყოფილი პრეზიდენტი მოხუც და ალბოლეტყობა თვითონაც ну, армида ხეშად გამომივიდეს, მაგრამ მანაც ბევრი შეცდომები დაუშვა და მე ვფიქრობ, აქ ახლაც ცდება. ცდება რაში? ვისი დრო როდის არის? Ан виси дро родис арес ехла. Ме намдвилат машин Эдуард Чеварнадзес втховди, ром гаеукмеби арчевнеби шедегеби да тавидан даенишна, втховди, ро опели қавит упро лоялуреби машин арчевнеби шедегебис дадгомисадми, маграм эс ар дамиджерес да миигес ис рац миигес да. Ехла амис гамо чеми даданашаулеба тан кидев ертхел джиутат гаимеора эс тем, ро кацу гадагебулия у каребтан дгасода. Ну ехла საოცარია, როცა ასეთ შეფასებებს იძლება ყოფილი პრეზიდენტი. კარებთან დგომა არ ნიშნავს კარების გაღებას და ისევ ეს კარების გაღების თემა თუ ერთ კარებზე იყო შევარნაძის ხელისუფლება დაკიდებული, მაშინ ასეთმა პრეზიდენტმა საერთოდ ჯობია აღარ ელაპარაკოს ამ წარსულს. რატომ არ დაგიჯერათ მაშინ? მისი პასუხი იყო ასეთი, რომ არჩევნები რო გავაუქმოთ, საერთაშორისო საზოგადოებრიობა ამას ვერ გაგვიგებს. არა და საერთაშორისო საზოგადოებრიობა პირიქით ხოდა. მას რეალობის აღქმა ჰქონდა შეტრიალებული რა. Сейчас я перепишу давакмил. Чем им стелобеби, имеешь из кого их отором. Америке шерте будешь тате бидан, гавака те инициреба мастан зарисром. Кайук меби, а чем не бишь деге бида, арт сам зарсар даудер. Винда урека. Колин Пауэлма даурека, чем спира телефонс.